ეს დედამიწა. დედამიწა ჩვენსავით ცოცხალი ორგანიზმია. როდესაც დედამიწა ახველებს, მიწის ძვრა. როდესაც ტირის, წყალდიდობაა. როდესაც სიცხე აქვს, ვულკანი იფრქვევა. ჩვენ დედამიწაზე ვცხოვრობთ. მიწის ძვრის, წყალდიდობის ან ვულკანის შეჩერება ჩვენ არ შეგვიძლია, მაგრამ თუ გვეცოდინება ამ დროს როგორ უნდა მოვიქცეთ, ზიანს შევამცირებთ. როდესაც დედამიწაზე რამე საშიში ხდება, მე ყოველთვის მზად ვარ დაგეხმაროთ. მე ხომ მაშველი 1-1-2 ვარ. სადღაც მიწის ძვრაა, ვიღაც საშველად გვეძახის. წავედით. თავი ვიტკი. მაშველი მოვიდა. როგორ ხართ ბავშვებო? პირველი ბიძგის შემდეგ უსაფრთხო ადგილას წავიდეთ და იქ მომიყევით რა მოხდა. გახსოვთ უსაფრთხოების წესები? გასვლისას თავზე ბალიშიან წიგნი უნდა დავიდოთ, რომ თუ კი რამე ჩამოვარდა, თავი არ ვიტკინოთ. მართალია, აბა ვინ იტყვის რა დაავიწყდა ნიკას? ნიკა ფეხში შველია. ზუსტად. შეხედეთ ფანჯარას, ის ჩატყდა, შუშები ყველგან ყრია. ფეხსაცმელი თუ არ გვეცმევა, შეიძლება ფეხი გავიჭრათ. ხო ასეა? ხედავთ როგორ ეხმარებიან ერთმანეთს. გასვლისას არ უნდა გავიქცეთ და ერთმანეთს დავეხმაროთ. გასვლის წინ არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენი მაშველის ჩანთა. იცით რა დევს ამ ჩანთაში? წყალი, ორცხობილა, რადიო, ფანარი, სასტვენი და პირველადი სამედიცინო დახმარების ნივთები. შენც გაამზადე შენი მაშველის ჩანთა. დაამატე შენთვის საჭირო ნივთები და აუცილებლად გასასვლელ კარტთან დატოვე, რომ მერე ძებნა არ დაიწყო. წავედით, უსაფრთხო ადგილას გადავინაცვლოთ. სტადიონზე უსაფრთხოდ ვიქნებით. ხედავ დაგავიწყდათ უსაფრთხოების წესები. როდესაც თავი ვიტკინე, მე მაშინა გამახსენდა თქვენთან დარეკვა. მოდით, ჩავკიდოთ ერთმანეთს ხელები, დროში გადავინაცვლოთ და იქ ვნახოთ რა დაგვავიწყდა. შენ წამოყვევი. როცა ჭაღმა ქანაობა დაიწყო, შემეშინდა. უკან დავიხიე კედლისკენ. თაროდან სურათი ჩამოვადა და თავზე დამეცა. არ შეიძლება კედელთან მისვლა, რომელზეც ნივთებია დამაგრებული. არც ფანჯარასთან შეიძლება მისვლა. სქელი კედლის ჭრილში უნდა ჩავჭდეთ, აი ასე, რომ თავი და ხერხემალი დავიფაროთ. ან მაგიდის ქვეშ შევძვრეთ. მართალია, თან უნდა ვერ შეძრებოდა მაგიდის ქვეშ და წიგნი უნდა დაეფარებინა თავზე. აბა ნიკას შევხედოთ. როდესაც მიწის ძვრა დაიწყო, ძალიან შემეშინდა. გარეთ გასვლა მინდოდა და წავიქეცი. მაგიდის ქვეშ უნდა შემძრალიყავი. ხო, სანამ პირველი ბიძგი არ დამთავრდება, არ შეიძლება სახლიდან გასვლა. მიხარია რომ გაგახსენდათ. შეხედეთ ელენეს. როდესაც მიწის ძვრა დაიწყო, ჩემი თოჯინი საყვანა მინდოდა. დივანზე შუშის ნატეხი ეგდო და ხელი გავიჭერი. არ უნდა ამდგარიყავი. მიწის ძვრის და ევაკუაციის დროს არ შეიძლება საყვარელ ნივთებზე ფიქრი. და თუ წევხარჯობია ადგილზე დარჩე და ბალიში დაიფარო თავზე. ვინ არ დაზარალდა მიწის ძვრის დროს? მართალია, ალექსანდრე. იმიტომ რომ მაგიდის ქვეშ იყო. მაგრამ მაგიდის ქვეშ რომ შევძვრებით, აუცილებლად კარგად უნდა მოვეჭიროთ მაგიდის ფეხს. ყოჩახ ბავშვებო. აბა წავედით. ხედავ ყველაფერი გაგახსენდათ. მაგრამ სხვა წესებიც არ უნდა დაგავიწყდეთ. არ დადგეთ სახლის წინ. შეიძლება კედელი ჩამოინგრეს, ან შუშა ჩატყდეს. არ დადგეთ ელექტრობოძის ან ხის ქვეშ. არ შეიძლება ლიფტში ჩაჯდომა. შევახსენოთ მშობლებს გათიშონ ელექტროენერგია და გაზი. და რაც მთავარია, ჩვენი ოქროს წესი. არ დავიბნეთ და არ შეგვეშინდეს. თან წესები დრო და დრო უნდა გავიმეოროთ. კი, ჩვენ გავიმეორებთ, სულ გავიმეორებთ. ბავშვებო, ახლა სხვაგან მელოდებიან. კარგად იყავით და გახსოვდეთ. თუ კი რამე საშიში მოხდა, აუცილებლად დარეკეთ სახლის ან მობილური ტელეფონიდან 112-ზე და მე თქვენთან გავჩნდები.